აქცევთ ეს ქვეყანა, მე და ჩემი ყველა. მოგესალმებით ყველას. დიდი მადლობა რომ ეხარჯებოდა საკუთარ და ზოგი ამ ფასო ჩემის ამ პაკეტში. აგრეთვე ონკოლოგი ბატონი სავანდაშვილის შედარებითი ინტერვიუები. ესე იგი, ჩვენ როლები ყველას გვექნება გადანაწილებული ბიულეტენი, რომელსაც მოგცემენ, ქონდეს მას ბეჭედი. ბავშვები სექტემბრიდან ძალიან ბევრი ვეღარ წავა საბავშვო ბაღში, იმიტომ რომ არის ბაღი ფასიანი, სტუდენტებს უჭირთ გადასახადის გადახდა და ყველგან მოწონებით ხვდებიან ჩვენს საარჩევნო პროგრამას, რაც ეხება კომუნალური გადასახადების, რა თქმა უნდა, შემცირებას, ფასების შემცირებას, სწორ ეკონომიკურ პოლიტიკას, დასაქმების პოლიტიკას და ჯანდაცვის ხელმისაწვდომობის იმ პროგრამას, რომელიც უკვე არსებობს საჩხერეში და ივანიშვილი სთავაზობს სრულიად საქართველოს ამომრჩეველს, რომ ეს მოდელი გავრცელდეს მთელ საქართველოზე. ჩვენი არც ერთი დაპირება არ არის ყასიდის სიტყვები, ეს ის დაპირებებია, რომლებიც ეფუძნება იმ გამოცდილებას, რომელიც უკვე არსებობს, არის რეალიზებული და მოქმედებს საქართველოში სხვადასხვა ადგილას, სადაც კი ბიძინა ივანიშვილს ხელი შეუვლია საქართველოს საზოგადოებისთვის. ინტერესი და მხარდაჭერა არის ძალიან დიდი და ამომრჩეველი უკვე იმაზე ფიქრობს არჩევნების დღეს, როგორ მოიქცეს მაღალი პასუხისმგებლობით, რომ მიხეილ სააკაშვილმა და მერაბ სამადაშვილმა ამ რაიონში კონკრეტულად არჩევნების გაყალბება ვერ შეძლო.